6 წლება? კი. რომა 30 წლის მანძილზე ერთ დაიგიო მდგომარეობაში. არა, მნიშვნელობა. რომელი ხელისუფლება იქნება, არ იქნება, კი იქნება. მე ვარ იგნორირებული აბსოლუტურად. ცალკე ვარ, მთელი ქვეყანა სამყარო ცალკეა. იმიტომ რომ მას მგონია იზოლირებული ვარ, საერთოდ არ ვარსებობ, ანუ ვარსებობ, არ ვიცი რა ხდება. ერთი ჩოვლებული რიგით მოხალაკე მაინც ხო ვარ, სხვა თუ არაფერი, ხო? და საქმის კეთებაზე აღარა უკვე საუბარი. საქმეს რო აკეთებ და იმ ხისეულ საქმეს რო აკეთებ, რომელსაც მე კი არა, თაობებისთვისაც იგი აუცილებლობა ალბათ. იმიტომ რომ მე არ ვთქვი ჩემ საქმესთან დაკავშირებით, ჩემ საქმეში მე არ ვთქვი მართალი ვარ და შედეგიც მაქვს იმის შესაბამისი, რანაირადაც ვაკეთებ, რა დამოკიდებულებაც მაქვს მე ჩემ საქმეს მიმართ. იმის შედეგი თავისთავადაა სახე როგორც ჩემი ნახატები. არა, რანაირად აგინახატებ ნახატები, იგიც სათქმელია. როგორც ვთქვი, გარეთ გიდებთ ეს ნახატები. ვეღარ ყრია ყველა ეწყალში, წაი ნახრა ფერა. და რატომ რა ხდება? რატომ არა საშუალება რა იმედა? ანუ თქვენ არას არ მიგიმართოთ ხელისუფლებისთვის რომ დახმარებოდათ და ეს პრობლემა არ შეფერდა რაც მაგათ ეს არის. ამას ამდენი წელია ვლაპარაკობ. გავხნა. ყოველდღე ვლაპარაკობ მაგაზე, გამოფენა იყო მაშინაც კითხი და იმა საჯაიამ ახლა შენო გეხმარებითო და შენო კაცო იგი აკა შენო შორაწופה მოგვაყანდეთ აქეთ პირიქითო? ვაშო რაცობა მეუკანე 30 წლის მანძილზე გაფუჭებულ საქმეს ერთ დღეში ვინმე ერთი სიტყვით გააკეთებს? გამოფენა გაკეთდა, ხო? მეტი რა ქნა? მე რა შემეცვალე, აგიტი. გამოფენა ჩემი წლების მანძილზე გაკეთდება, მაგრამ მე ვაკეთებ ამ გამოფენას, მაგრამ რა მე ვინმე ხმარება ამ ფერში, ანიმაში, ანამაში, ანამაში? რაში მეხმარება ვინმე? მე ვაკეთებ ალბათ ყველაფერს აბსოლუტურად, ხო? და მუშნია ნორმალურადაც არ მეორე სკოლაზეა წლების მანძილზე იმის გამო რის გამო წელამ კიცის მაგი იმის გამო რომ წამოსეულები რომ ყავდა აქეთ იგიდან ლაზღაგინების მეტი რომ არ იყო ჩემი ანუ თქვენი როგორც ნახატები სახალხო გალერეაში კაი ხან კარგი ხანია რომ არ ხო და იმ სახალხო გალერეაში სადაც იმ ხალხმა რომელსაც ერთხელ ორჯერ გამომიყარა ნამუშევრები გარეთ რა მინდა მე იმ ხალხთან ვინც ჩამოყავს ვიღაცები ისეთი რომელიც მე მიპირისპირდება და იმის დავალებებს ასრულებს რა თქმა უნდა რაღაცის მაშინ მაგი თუ არ იქნება კი ბატონო შენობა იყოს რა თქმა იმის ხელმძღვანელო ნახემძღვანელები კაცი რომელიც მე მომი ჩემთან მევიდა ესენი მე მომიცხეს ნახარ ოზურგეთში ვიყავ მე რატომ ვერ გევიგე მე ვაკეთებდი ჩემ საქმეს და ვამეთებდი რა მნიშვნელობა რა მინდოდა რა გალერეის დირექტორად ხო ახალგაზრდა იყო ავთო დავასახელე ავთო მინდოდა კი ავთო მე აგი ავთო და აგი ვახტანგია ზუსტად რომ ერთხელ არა ჩემ გამომფენაზე დამყოფი მაგა რა ჩემთან სალაპარაკო? ხალხო მარი ნახლა ხატავთ რა რა შეკვენი? რა რა დავხატა? აში მომხედი ახლა მე აქ დავხატავ? ანუ რამდენი ხანია რომ თქვენ არ დაგიხატოს არაფერი? აბზი წინასაფხულს ვეღარ დავხატე უკვე. კა ჯეკუნა კა. აგია? ასე დღეს ვნახე კურიანიოსის საიტზე ხალხო მარი ნაუჯმაჯურის წერილი უფრო სწორად მისი გულის წყრომა ქვია თუ რა დავარქვა არ ვიცი რომ არანაირ ყურადღება არ ექცეოდა წყლის ნაყვა მისი მომართვა ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ თუ ასე შემდეგ მე მგონი არ არის ეს სიმართლე ასე შემიძლია ვთქვა იმიტომ რომ ქალდუნ მარინა რამდენჯერაც მოვიდა მე ძალიან დიდ ბადესთან პირადად მის შემოქმედებას ძალიან კარგი მხატვარია და ყოველთვის ვითვალისწინებთ მის შემოქმედებას ნამდვილად დიდ ბადესთან არა მარტო მე დანარჩენებით და ყოველ წელს არის რაღაცა დახმარება რომელიც ეწევა მარინა უჯმაჯურიძეს. შემიძლია თქვა შაშანდელიძე 2011 წელში მარინა უჯმაჯურიძე შემოვიდა პროექტი საგრანტო საკონკურსო პროგრამის ფარგლებში დაფინანსდა 3000 ლარით. ასე 2400 აიღო ხელზე. გამოფენა გაუკეთეთ ჩვენი ძალებით აბსოლუტურად მეორე სკოლაში იყო გამოფენა. ასევე წლის ბოლოს დეკემბერში მიიღო შეშა, რომელიც ჩვენ ერთ-ერთმა თანამშრომლმა თვითონ უზრუნველ კომისიამ დაპობა, დამუშავება და ოთახში შეტანაც კი და ასევე 2010 წელში საქველმოქმედო ღონისძიება გამოკეთეთ ცენტრალურ ბიბლიოთეკაში გამოფენა ჩვენ მოვაწყვეთ 300 ლარი ერთჯერად დახმარება გაიწია 200 ლარი შეში თუ ზრუნველ ყოფა იყო ასევე 2009 წელშიც გაიწია სოციალური დახმარება და მე მინდა ვთქვა რომ
ის რაც წერეშია და საგანგაშო წერილი ქვია ამას თუ არმისთან სარაქვია გულის ტკივილი რომელიც მისგან მოდის მე მგონი არ გვეკუთვნის და დაუმსახრებელია. რატომ ვერ ხდება ქალბატონაირად თუნდაც ერთი სახელოსნოს გაკეთება ქალბატონ მარინასთვის იმის გამო რომ სახლი სადაც ის ცხოვრობს იქ ვერანაირად ვერაფერს ვერ გააკეთებს. ძალიან ცუდი მდგომარეობა. მის მდგომარეობა მე ნამყოფია არმის სახლში ძალიან კარგად ვიცი რა სიტუაცია. ნამდვილად სავალო მდგომარეობაში ნახატები, თუმცა ერთი ჩემი კეთილი რჩევა იქნება, რომელიც თვითონ არასოდეს არ ითვალისწინებს ამ რჩევას. ყველა მხატვარის რეალიზება და მისი შემოქმედები არ ვიცი, ხდება ალბათ გაიყიდოს მისი ტილო ან ნახატი, რომელიც ძალიან უყვარს თვითონ ალბათ ჩემი შვილები არიან, მე მისმის ისე ადამიანურა და როგორც ხელოვანისთვის მხატვარს ძალიან ძნელი არის აი მისი შემოქმედებითი რა ნაღვაძის გააყიდო, მაგრამ ერთი ტილო რო გაყიდოს ან თუ გინდა რამდენიმე გაყიდოს ხო? არნა უჯმეჯურის არ ექნება ასეთი პრობლემა ნამდვილად რა. ნამდვილად არ ექნება. სახელოსნოსაც ძალიან კარგად მოაწესრიგებს და ჩვენც მე მინდა ვთქვა რომ ნამდვილად 2018 წელშიც გათვალისწინებული იქნება მისთვის დახმარება ადგილობრივი ბიუჯეტიდან.